Rustavis Pilisis Mimartulevits Sam Zorotaripis Matebaze, Piroli Commentary Gaketa, Rustavis Majoritarma, Deputat Mapatam Heidze. Deputatist Kmit Twitnebura, Taripis Hatseva, Arshadzleba. Heidze Tarts Munebuliarum, Municipality, the Contractory Company, Consensus Outsleblad Mirzave. Arshul Sakit, the Commentary Chronicas, Madreski Dev, Ert Majoritar, Deputats Georgi Begadzestrova, Parliamentist Eurma, Aratus Satelevisio, Satelepone Commentaries, Kaketebatarisura, the Televisia Supasuharo, Mantarip and Dakashirabis Tavisi Positia, Facebook is Opitia. მე არ მინდა ხამას დავარქვა ქარიშხალი ჭიქაში, იმიტომ რომ შეშფოთებულია ამითი ადგილობრივი თვითმმართველობა, ზუსტად ვიცით, გადაწყვეტილება მიღებული იქნა ნაჩქარებას, ამას აუცილებლად სჭირდებოდა საკრებულოს თანხმობა, ხელშეკრულება ითვალისწინებს ტარიფის გადახედვას, მხოლოდ მას შემდეგ, რაც საკრებულო ამაზე მისცემს თანხმობას. რატომღაც ნაჩქარებად გაკეთდა ეს, მესმის ქალაქის ხელმძღვანელობის და საკრებულოსიც, რომ მათ არ უნდათ მიიღონ რაღაც ძალისმიერი მეთოდებით ღონისძიებები, თორემ იგივე ხელშეკრულებაში დევს მუხლი, რომელიც გულისხმობს კონტრაქტის შეწყვეტასაც, პირობების გადახედვასაც და სხვა დანარჩენს. ამიტომ აუცილებლად მივა ეს კონსენსუსამდე და ამას აქციები ნამდვილად არ უნდა ჭირდებოდეს.